რაკავშირშია ცნობილი ქართველი მომღერალი თბილისში მომხდარ გახმაურებულ მკვლელობასთან ბიზნესმენ ავთო ადუაშვილის ჩაცხრილობის ფაქტზე სოსო პავლიაშვილის დისკმარი დააკავეს. ვახტანგ ჩხაპელიასთან ერთად აყვანილია კიდევ რამდენიმე პირი. პავლიაშვილი, რომელიც მოკლული სახლო მეგობარია, სიძის დაკავების მიზეზებზე საუბრისგან ამჯერად თავს იკავებს. უცნობი რჩება დანაშაულის მოტივიც. არაოფიციალურად კი რამდენიმე ვერსია განიხილება, მათ შორისაა შეკვეთილი მკვლელობის ვერსია. 43 წლის ბიზნესმენი 23 ნოემბერს ზაზიაშვილის ქუჩაზე გაჩერებულ ემელის მარკის მანქანაში ჩაცხრილული იპოვეს. არსებობს სათვალთვალო კამერით გადაღებული ვიდეო ჩანაწერი. უნდა გაირკვეს და დაადგეს თან. ნელი ჩხაპელიაშვილის 45 წლის ვახტანგ ჩხაპელიას დაკავების დეტალებს იხსენებს. მეცხრიახთან ინტერვიუში მან დაადასტურა, რომ ერთ-ერთი ვინც თბილისში ზაზიაშვილის ქუჩაზე ბიზნესმენ ავთო ადუაშვილის განზრახველობისთვის დააკავეს სამართალდამცავებმა, სწორედ მისი შვილია. სოსოს კონცერტზე იმყოფებოდნენ. ხო და უკან რო ბრუნდებოდნენ, ამ დროს საზღვარზე დააკავეს. პირდაპირ წაიყვანეს. ხო და ცალ-ცალკე ოთახში დაკითხვაზე ყოფილა. ვახტანგ ჩხაპელია მეუღლესთან ერთად საქართველოს სომხეთის საზღვარზე საქართველოში შემოსვლისას დააკავეს. მეუღლე მაკა პავლიაშვილი რუსეთში მოღვაწე ცნობილი მომღერლის სოსო პავლიაშვილის და არის. რამდენიმე საათიანი დაკითხვის შემდეგ მაკა პავლიაშვილი გაათავისუფლეს, ხოლო მეუღლე წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს და ბრალი წაუყენეს. როცა მოვიდა ჩემი რძალი, ორი მილიციელი დაცვა კი არ იყო, ისინი მოვიდნენ, იარაღს ეძებდნენ, მაგრამ ვერაფერი ვერ ნახეს. ქართველი ბიზნესმენი ავთო ადუაშვილი 2012 წლის 23 ნოემბერს საკუთარ ავტომანქანაში ჩაცხრილეს. აღნიშნული მკვლელობის დაფარვისთვის მალევე დააკავეს 2 ადამიანი. დანაშაულში მონაწილეს სხვა პირთა დადგენა დაკავების მიზნით ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები დღემდე გრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროში მკვლელობის მოტივებზე ინფორმაციას არ ახმაურებენ. არაოფიციალურად კი რამდენიმე ვერსია ვრცელდება, მათ შორის საუბარია შეკვეთილ მკვლელობაზეც. ეს ვერსია ცნობილია გარდაცვლილის ოჯახის წევრებისთვისაც, თუმცა ამ თემაზე საუბარი უჭირთ. ძალიან გაუგებარი და რთული საქმე. იცით, აი ძალიან საწყენი და აი ძალიან მეწყინება, რომ იქ მივიდა, სადაც ყველა მეკითხება. ანუ სოსო პავლიაშვილი. ხალხი მეკითხება, რომ ქალაქში მუსირუით, აი დადის ეს ხმები რაღაცნაირად. ავთო ადუაშვილის მკვლელობიდან რამდენიმე დღეში პრესასთან კომენტარი გააკეთა მისმა ბავშვობის მეგობარმა მომღერალმა სოსო პავლიაშვილმა. ის მომხდარით შეწწუნებული იყო და დამნაშავეების დასჯას მოითხოვდა, თუმცა ამ საქმეზე სიძის დაკავების შემდეგ მომღერალს კომენტარი აღარ გაუკეთებია. მე და ავთო ოჯახებით მეგობრობდით. მას თავისი საქმე კარგად გამოსდიოდა და ჰქონდა რესურსი, რომ უფრო დიდი ბიზნესით წამოეწყო. სამწუხაროდ არ ვიცი რა მოხდა თბილისში. ვის დაჭირდა ამის გაკეთება? ავთო ჩემთან რომ ყოფილიყო, დღეს ცოცხალი იქნებოდა. გარდაცვლილი ადუაშვილისა და სოსო პავლიაშვილის ბავშვობის მეგობარი იყო მომღერალი მერაბ სეფაშვილიც. მკვლელობის მოტივი მისთვისაც უცნობია. პასუხის არ ამაქვს და არც ფიქრიც არ შემელია და ძალიან კარგი ბიჭი იყო ავთო და სოსოს ბუნებრივია, რომ ეხლა ხო ხვდებით, ხა მისი უფრო მეტი მეგობარიც იყო პრინციპში, იმიტომ რომ ერთად გავძილები ერთ სახლში. ისრები, რომელიც სოსოსკენ მიდის, მინდა გამეთითო გამორიცხო, იმიტომ რომ შეუძლებელი არ ამგონი ეგეთი რამე გამორიცხულია უბრალოდ. ავთო ადუაშვილის მკვლელობაში ეჭვმიტანილებს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა უკვე შეეფარდათ. გახმაურებულ საქმეზე სასამართლო მოსმენა 5 თებერვალს გაიმართება.